ეხა მაგარი რამე მოხდა ძალიან რა. იმყოფები TV პირველში კაროჩი რა. და რა განსხვავებული აზრი მაქვს და აზრი კიდე მაქვს გამომიშვეს ბიჭო, გამაგდეს იმიდან, რა ქვია. სტუდიიდან გამომიშვეს ტიპებმა, აზრი ხარ ეგეთი რამე გაგიგიათ ხო? აი ამ აი ამ ტელევიზიის წამყვანმა იმენა ტიპებმა გამომაგდეს ჩემი დედა შევეცი იმენა. ეგეთი რამე ვაფშე არ გამიგია. ტიპებმა გამომაგდეთ ბოზიშვილი, ეგეთი რამე არ გამიგია. და ეს არის სწორი ტელევიზია თქვენი გამაგებელი რა ბა. აინტერესებს ერთი რა. აი ეს არის აი ქართული რეალობა რა. ძალიან გაბრაზებული ვარ. იმენა, იმენა, ბოზიშვილი გამომიშვეს თო. ეგეთი რაღაც, აი მართლა არ იმენა შეურაცხყოფილი ვარ, ამათ დედას მე შევეცი რა. ესე იგი, განსხვავებული აზრი ადამიანმა არ უნდა თქვას თუ რას ნიშნავს ეს რა. დამაბრალეს უთმა არაფხიზელი ხარ მისა და აღარ და რამე მიშნევ ერთი არაფხიზელი ისეთი მაინტერესებს რა. ვერ ვაზრონებ, ვერ ვლაპარაკობ თუ რა რა. ვერთა რა, მოჩვენო, მითხარ ერთი რა. მითხარი რა. რატო გამომაგდეს რა? მოდი შენ განა. მიკემონტე. ეჯი თესულა. თესულა დამა. ე იმიტაჯი, იმიტაჯი. მა, სად არის ეს გოგო? რატო გამომაგდეს ეს მაინტერესებს? მოდი რატო გამომაგდეს? რენა გვაქვსო მითხეს. არაფერი რენა არ აქვს, მითხარი არანაირი რენა არ მაქვს. რატო გამომაგდეს სტუდიიდან? არა, სტუდიიდან რატო გამომაგდე მითხარი? ხარ არავის არ გაუჭირ. ეხლა შევედი და მიშა ძალიან გვიყვარხარ, მაგრამ უნდა წახვიდეო რა და რატო გამომაგდეთ მაინტერესებს რა. არა, ადამიანში ხოლმე ფრენა გვაქვსო. ვერ ველაპარაკე, მინდოდა რომ ჩამომაყალიბებინა პროექტი რა უნდა მოხდეს ქართულ ფილმში. არ მინდა თქვენ ტელევიზიაში მე აღარ მოვალ არასოდეს, რატო იცი? რატო აღარ მოვალ იცი? იმიტომ რომ ტიპებმა გამომაგდეთ სტუდიიდან. როგორ სტუდიიდან ამაყენებ და გამომიშვი და მეტი რაღა არის ხა მაგის დედა მოთხრა, მეტი არ არის. შეთანხმებული რომ ერთი ბლოკის მერე მიდიოდ, არ გაგვიანდება? არსად არ მაგვიანდება, მეტი გითხარი რომ შემიყვანე და საქმენი მაქვს და გამომიშვი ჩემი დედა. ფრენა გვაქვსო და გეხვეწებით გამომიშვი. მოგითხარი მე რომ არ მაქმეთქი და მეჩქარება, კი არ მეჩქარება, მეტი ლაპარაკი მინდა საქმე მაქმეთქი. კაროჩი ამ სტუდიაში მე მეორე აღარ მოვალ. გოზიშვილი. და მადლობა რა, ესე თავზე დაჯმისთვის რა. აი იმენა დამაჯვით თავზე, აი ეგ გამოვიდა.